Calendar what? Ჩვენ უნდა შევარჩიოთ ჩვენი მაღაზიისთვის საყვარელი წიგნი, რომელზეც გავაკეთებთ შემდგომ 50%-იან ფასდაკლებას. ბოლომ ჩვენ ჩვენი ვარიანტი განვიხილოთ და ვთქვათ, რატომ გვინდა, რომ რაც შეიძლება მეტ ადამიანმა შეიძინოს ეს ჩვენი ფავორიტი წიგნები. ჩემი აზრით უნდა დავუყოთ ჩვენ ფასი ჯეკ კერუაკის გზაზე. Ну, გზაზე არის ავტოსტოპით მოგზაურობა ჯეკ კერუაკის ამერიკის და მექსიკის ავტოსტრადებზე და საერთოდ ამ წიგნმა დამაწყებია მეც ავტოსტოპით მოგზაურობა და მიმეჩნია რომ ну, ეს წიგნი არის აი ქალაქიდან თითქოს დაჭაობებული ადგილიდან გაღწევაზე და თავისუფლების ძიებაზე. მიწრო წრეზე არის კონკრეტულად. ძალიან მიწრო წრეზეა ჩემი აზრით. ანუ მე ძალიან მეყვარს ახლა კერუაკს ვიჯდები, მაგრამ რაღაც გარკვეულ კატეგორიაზე გათვლილი რა. აი ყველა ახალგაზრდაზეც არა, ახალგაზრდების რაღაცა ტიპზე. ჩემი აზრით მკითხველი უკვე შემდგარი უნდა იყოს ადამიანი მკითხველად რომ მივიდეს კერუაკის საკითხვამდე, იმიტომ რომ ყველა გემოვნებას ვერავითარ შემთხვევაში კერუაკი ვერ დააკმაყოფილებს. მე მინდა რომ სტამბოლებმა ბიჭორზე გავაკეთოთ ფასდაკლება. ეს წიგნი ქალებზე არის და მინდა რომ ესეთი ქალის დაწერილი წიგნი, სადაც ძლიერი ქალები არიან მთავარი გმირები, რაც შეიძლება მეტი ადამიანის ყურამდე მივიდეს. ანუ ჭირდება რა ხალხს იმის გაგება, რომ აი თურქეთშიც კი ესეთ ტრადიციულ ქვეყანაში არიან ისეთი ქალები, რომლებიც ახერხებენ ამ ტრადიციების წინააღმდეგ წასვლას და რაღაც თავიანთი ცხოვრებით ცხოვრებას. მე ჩემი წიგნი ავირჩიე მიშელ უელბეკის რუკა და ტერიტორია. ერთ-ერთი საუკეთესო ჩემი აზრით თანამედროვე მწერალი და თანამედროვე წიგნი, რომელიც ქართულ ენაზე ითარგმნა ჟიდის მამა, არის ძველი ევროპა, რომელმაც გადაწყვიტა, რომ შეუძლია აღარ იყოს ცოცხალი და დაუთმო გზა, ადგილი, დაუთმო თავის შვილს, ჟიდს. ერთ-ერთი მთავარი მოქმედი პირი არის თვითონ მიშელ უელბეკი ამ წიგნში, რომელსაც საბოლოოდ კლავენ, ძალიან სასტიკი მკვლელობით კლავენ და უელბეკს წარმოუდგენია ევროპის აღსასრულად ესეთი სასტიკი მკვლელობა. კლავს არაბი, რომელიც დაჭრის უელბეკის სხეულს ისევე როგორც არაბები ჭრიან ევროპაში შაურმას. ძალიან საინტერესო ალეგორიებია ჩემი აზრით. ხომ არ იქნება უელბეკი ცოტა მძიმე შესათავაზებელი, იმიტომ რომ ან ძალიან ეპატაჟური რო არის და ძალიან ეროტიკული სცენები დატვირთულია. ხა ეს კონკრეტული წიგნი არ არის ეგეთი, მაგრამ აი სურათმა დაინიშნოს ის სტერეოტიპი, რომ არის უელბეკი წერს მარტო სექსუალურ რევოლუციებზე, სექსუალურ გამოცდილებაზე, 40 წლის მამაკაცის კრიზისზე და ასე შემდეგ. რუკა და ტერიტორია აბსოლუტურად განსხვავებული უელბეკის სხვა მოთხოვნებში და მამაკაცის კრიზისი. Ну, არის ხო და ახლა, მაგრამ აქ სხვა რაღაცებშიც არის. თუ რასაც მე მგონი მე უფრო განვორცხოთ თუ რა. Мы попросаут адресим сумукес, შემოგთავაზებთ ეს რაც გამოდა მელანკუნდრას ერთ-ერთი გამორჩეული რომანია, რომელიც კომუნისტურ ჩეხეთში ვითარდება, რომ ის სიუჟეტიც არის თუ არა მართლაც სიმსუბუქე კარგი და სიმძიმე ცუდი. ყველა უნდა შევჯერდეთ რაღაც ერთ საყვარელ წიგნს. არა, ძალიან მაგარია კუნდერაც, მაგრამ და უფრო ცნობილია უკვე და მე მგონი ფართოსაც ეგოდა უფრო იცნობს ვეთქვა. ამ შემთხვევაში მე პირადად ვერ დაგეთანხმები კუნდერაზე, იმიტომ რომ კუნდერას არ ჭირდება ზედმეტ რეკლამა. მე მგონია რომ რაღაც ისეთი და ავირჩიოთ, რაც ახალია. ახალია, ეს უფრო ახალი გადახდები და ანუ ყოველ მარიცის და რაღაცა რეკომენდაციის სახით. შეიძლება ეგოისტურადაც გამომივიდეს, მაგრამ აი გარკვეული კატეგორიისთვის, მაგალითად სტუდენტებისთვის საკმაოდ დაძაბული პერიოდია ახლა, ანუ გამოცდები. აი ეს არის წიგნი, რომლის წაკითხვაც აი ერთნაირად დააყენებს შესანიშნავ ხასიათზე, როგორც 13-15 წლის მოზარდს, ისე შეიძლება 80 წლის ადამიანს. იცი, ეს არის ადამიანი, პერსონაჟი, რომელმაც შემიძლია თქვა, რომ შემოყვარა თავი და დავესიაულე. თუ ჩემი წარმოდგენილი ვარიანტს გადავინდა სხვას, რომელიმე წიგნს ხარც დაუჭერებ სოფოს. ხედავთ იმისა, რომ კარგი თავიდან შაფაკი ვთქვი, მე მგონია, რომ შაფაკზე მნიშვნელოვანი ტიპი, ასე ვთქვათ, ეს თანამედროვე მწერლობაში მაინც უელბეკია რა და შენი აზრით ირაკლი, აი ეს ფინალი რო არაბი კლავს ევროპას, ჩვენს ისედაც ქსენოფობს საზოგადოებას რო შესთავაზო, უფრო არ გაარმავებს ამ ქსენოფობიას? არა, არაბი კლავს ევროპას ეს უელბეკსა სხვა წიგნებში. მე ამ წიგნის საილუსტრაციო ერთ წინადებას წავიკითხავ და მგონი ყველას დაინტერესებს ამ წიგნის საკითხვა. სათაური ლეპარიზიენის მთავარ გვერდზე. წერალი მიშელ უელბეკი მხეცურად მოკლეს.
უკვე გონი ძალიან დამაინტრიგებელია და ძალიან საინტერესოა იმისთვის რომ ციგნის საკითხვა. მხოლოდ ერთი ფრაზაც კი მაგრამ გონია. ვფიქრობ რომ ამ კონკრეტული მომენტისთვის ფასდაკლება უნდა გაკეთდეს რუკა და ტერიტორიებზე. რუკა და ტერიტორია დანარჩენი. რუკა და ტერიტორიაზე მოკლედ ისეთი ციგნი შევარჩიეთ რომელიც მომავალში მნიშვნელოვანი გახდება. ამ შემთხვევაში მიშელოდოკი ჩემთვის არის მწერალი, რომელმაც მე-19 საუკუნეში აღორძინებული ძალიან მაღლა ასული ფრანგული რომანი, რომელიც მე-20 საუკუნეში ფრანგულ რომანს ძალიან მემბოდი გაჭირვება ჰქონდა, კარგ სიმაღლეზე აიყვანა ისევ.